რომ არ გითხრათ არ შემიძლია. წარმომედგინა, რომ ასე შეიძლებოდა. ვნახე რა ფასებია. ეს ადგილი უნდა იცოდეთ და გაითვალისწინეთ, ასევე იქნება საჩუქრებიც. შოკ ფასები. ისეთი, რომ სახლში ვეღარ გაჩერდებით. ხომ იცით იაფი ფასები? დაივიწყეთ. ყველაზე იაფია. შევდივართ დისკაუნტ დეპოში და პირველი რაც თვალში გეცემათ, ყველა თარო სავსეა პროდუქტებით. საჩუქრები, საყოფაცხოვრებო ნივთები, ბრენდები, ყოველდღიური საჭიროება, აქსესუარები, ყველაფერი ერთ სივრცეში. აქ არის მოპები ყველაზე დაბალ ფასად, საწმენდი სპრეები, დეზინფექცია, საოცარ ფასად ფაფია და სელპაკის საპირფარეშოს ქაღალდები, საწმენდი საშუალებები და უდიდესი არჩევანი საპნების და სახეხის საშუალებების. ყველა პროდუქტია ერთ სივრცეში. და ხო, ეს ყველაფერი არ არის. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ფასები ისეთი დაბალია, რომ კალათა უკვე ხელში უნდა დაიჭირო, თორემ უბრალოდ ვერ გაჩერდები. ჭურჭელი ბავშვების და საკანცელარიო ნივთები, რასაც კი იფიქრებ აქაა. და ყველაზე მაგარი ამბავი. 25 სექტემბერს გრანდიოზული გახსნა. გახსნაა ისეთი საინტერესო, სადაც აუცილებლად უნდა მიხვიდეთ. ვარკეთილი, სუხიშვილის ქუჩა 45-ში, ზუსტად პირველ საათზე. საჩუქრები, ტორტი, ცოცხალი მუსიკა, რა თქმა უნდა, პროდუქტების უდიდესი არჩევანი. 25 სექტემბერს ყველა ერთად გელოდებით გრანდიოზულ გახსნაზე. მოდით, იყიდეთ, წაიღეთ, ისარგებლეთ სიგიჟე ფასებით.